Harry? Zaza var ya. Sen? Harbici. Harbici ne diyor? Kama kebine rah de bak. Anim gobos rakirs. Rakirs de gabos da. Ya tkuen qvela misolit da me mimalo dit ro vitom khasiatebit wer shevel. Svet tkueni deda. Qvelasi. Ძალიან აქვს ხო იმას არაფერი მოუწია ან საკუთართავს. კი მაგრამ ვინ გითხრა? ვინ გაგიმეტა? ან ერთი თვითონ კარებში დამიტოვა წერილი. გადაიცი რომ მაინც უბოდა დედას მოუთხრა. გამარჯობა. ცოტა გვიან კი მოვედი და წამოგაყენეთ, მაგრამ საქმე მაქვს. გამესალაპარაკოა ეს საქმე. ხო მშვიდობა. ბავშვს ხო არაფერი მოუვიდა? ბავშვს რო რამე მოსულა თქვენთან, რატომ მოვიდოდე? მე მგონი ჯობია შევიდეთ. მობზანდით. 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 ცივა აქ. შეშა ხო გიყიდეთ, რატო ვარანთებთ? ვანთებთ. როგორ არა ვანთებთ? შეუკეთებ ახლავე. არ გინდა მალე უნდა წავიდე. აი, რამე. ცივა ხოლმე. თანაც რამხელ აღრიჭოები აქ. კარგი, ღრიჭოებსაც მივხედავ. მდგომარეობა ცოტა შეიცვალა. პარლამენტში უნდა შევიდე. ამიტომ ის ისტორია, რომელიც ბაუჯზე შევთხზეთ, და ამდენი ფული რაშიც დაუხარჯი არ მოწონთ ჩემ კონსულტანტებს. ანუ უკან აბრუნებთ ბავშვს? ბავშვს უკან დაბრუნება დაივიწყეთ. ჩვენი ვერსია ასეთია. ბავშვს პრობლემები ჰქონდა. თქვენ ვერ მიხედეთ. ამიტომ მე შემოგთავაზეთ დახმარება. ხო. ეგრეც იყო, ხო? დაახლოებით ეგრე იყო. უბრალოდ იტყვით, რომ იცოდით დედაჩემის სიკეთის შესახებ. და კარებთან კი არ მიუგდეთ ბავშვს. მიხვედით და თხოვეთ, რომ ბავშვზე ესროლა. ო, მართლა ეგრე იყო, მართლა. ო. შეიძლება ჩამოვიდნენ და ჩაგწერონ. ამიტომ კარგი იქნება თუ არც ნაკლებს იტყვით და არ ზედით. ვეცდებით ყველაფერი ისე გავაკეთოთ, როგორც საჭირო. ო, ო. შეინახე. აქ ყველაფერი წერია, როგორც საჭიროა და რომელმა რა უნდა თქვათ. კარგად გადახედეთ. გასაგებია ხო ყველაფერი? ყველაფერი გასაგებია. გასაგებია, ხო. კარგი გვიანია, უნდა წავიდე. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. კი. ყველაფერი ისე იქნება, როგორც საჭირო. ნახვამდის. მერწმუნება ხარ. კარგად იყავით და ამბობთ თქვენიც. ოპერატორს გამოუშვებ და ყურადღებით.
არაფერში მე არ მიმართლებს და ამ კაცი გამიმართლა ერთიანად. წუთი და მაშინ გადაშვა. ჩამეძინა გამბარსაც ვერ მოვასწარე. არა, ხელი თავი. ჩამეძინა შეიძლება. და აიცი, მე რას მიყურებ? მე ამ ძინა საერთოდ და შენ თუ ნათენო? ვინ მოდი და მოდი ლაუთერი. ამეთ ის პატარა. გამარჯობა. აღშერია. ეხლა ჯანდი. ვა, ზაზუშ, მოდი, გასულ შენ სოდით ხო? რა, რა უნდა ვსვენო? ეთის რო საყვარელი ყავდა. მე ბავშვებს დავხედავ ყარბაიძეს ნახავ. მე გითხრა შენ. თვითონ დამეტოვა წერილი. საზა. საზა ჩვენ ძალიან გაბრაზებულები ვართ, მაგრამ ქეთი ალბათ ისე შოქში ჩავარდა ჩემი კიბოს გამო, რომ პირდაპირი მექიმის საყვარელი გახდა. არ ვიცი რა მოვიდა, გეხოცები ხო დაწყა. ექიმის? ექიმის ხო, არ ვიცი, ექიმი ვთქვი, არ ვიცი ზუსტად რა არ ვიცი. რა არის ზუსტად ვიცი რომ იცი ვინ ექიმია მითხარი ვინ ექიმია ბიჭებმა ციციან ყველაფერი ხურა ბავშვებს ძინავ გეხვეწები ზაზა რა. ეხა არ მეუნები ვინ ექიმთან დადის, ან მივდივარ და ყველა ექიმს დედას უთხნოვისთანაც დადიოდი. ეხა დამშვიდი, თორე პოლიციას გამოუძახე ბიჭო. მინდა გაჩერდი გეხვეწები რა, გაჩერდი ეხლა ცოტა. მე მგონი ვიცი ვის ეს არის ლაპარაკი. მე მახსოვში რო გამოვა. მაგას როგორ ვიფიქრებდი ბიჭო, შემი ცოლი რომ მაგას გაბედავდა. ზაზა შეიძლება საერთოდ არ არის ეგ სიმართლე და ქეთი იგონებს რომ შენი ყურადღება მიიქციოს. გეხვეწები დაწყნარდი, რაფერი არ გადაგს. ტელეგრამი ეწვეთ ერთ მიზინი. ვერსად ვერ პოულობ, თქვენს მეტი დაქალებიც არ ხავს მაგ. ჩვენ არ ვიცით სად არის ვეჩხუბეთ. არ ვაპარაკებთ. მაგის გამო? ხან. მაგის დედა შევეცი. ეხა ეს დალიოში. აჰა, რა გეხვეწები. დალი ხორა. ყველა მისურით და მე მაწყუებით, ხო? ამის გვეშინოდა და იმიტომ ზაზა. ხარაშო. ზაზა, მამის მე გაჩერდი რა. ეს არ მეჭიდაო, ბიჭო. აი გამოყვები რა. არ მინდა მე თვითონ მივხედავ ჩემს. ჩაიცვი რა მას სისულელი არ გააკეთოს რა გაყევი მით. ვერსად ვერ გავყვები ნინა. მე მაქვს თათბირი, რომ დავაგვიანო. გამომაგდებე. დაურეკავ ბიჭებს და მიხედავ. ვერსად ვერავის ვერ გავყვები. ნინ, ძინა ზაზა დადის გაგიჟებული და ქეთის უთხარი რა ფთილად იყოს. ზაზა მივარდნოა ნინასთან. მე რე ნინ. ნინა მე ვარ. რა წერილი დაუტოვე? გაგიჟებულია. ეგრეც ვიცადე. შენ საერთოდ ნორმალური ხარ ქეთი? გინდა რომ მოკლას მართლა? ძალიან გაფრესებულია. კი, ძალიან. გაცხვირი არ გამოყო მაქედან, გაიგე? აქ ხარ მო? არა არ მოვა. მე ვუთხარი რომ არ გელაპარაკებით და ჩვენთან არ ხარ. მადლობა. ქეთი თავს გაუფრთხილდი რა. არა ეს რა გააკეთა კაცო? ამ სულელმა, ამ შტერმაგოგომ ეს რა გააკეთა? აჰა.
ეს რა სახლიდან გამოშვიდა, ეს რა გააკეთა, ხედა? არა, დამიღუპავს. დამიღუპავს ეგ შულს, დამიღუპავს. არიღებს ყურმილს, ცოცხალი თავით არიღებს. ვაიმე, რამე არ მოუწიოს თავის თავს, თორე დავიღუპები. მოგინში წასწორება. სადიბოდია ლამ თელი ღამე კაცმარს. ვაიმე, დედა. აი, ეხაცა, ეხა თავი აიყვანე ხელში, დაურეკე დალის. თორე მეს ვიშვიში და წყელვა კრულვა ჩვენ ვერაფერს ვერ გვიშველის იცო. აი მე დაურეკე ადამიანო, დაურეკე და არ არის ქეთი სახლში. აჩო, გამაგებინე. ეს როგორ გაბედა, როგორ გაგვიკეთა? არ ვიცი. შეიძლება გული გამისკდეს, ეხა ისე ცუდა თავი. ძალიან ცუდა თავი, წერილი და ჯანდაბა მაგას და არ გადარჩენა. აი მე ჯანდაბა მაგას. აბა თქვით რამე და ნუ დაითვალეთ 1 2 3 1 2 3 1 დადე და ისე თქვი 1 2 3 კარგია 1 2 კარგია რა შეიძლება ხტაცებული სახები მიიღეთ და ისე დავიწყოთ 1 წუთით აა ბაქარი ორჯონიკიძესთან მივედი და ვთხოვე. მიშველე, ებალღები შიმშილით მიკვდება. დაბადებულების და დაუბადებელიც მეთქი. რაზიო ლაპარაკიო მითხრა. იცით, ჩვენი უმცროსი შვილი ყრუ დაიბადა. ბაქარმა და მისმა ძმამ ყველაფერი გააკეთეს, რომ ჩვენი შვილი მათ გაეზარდათ, აბა. ჩვენ ვერ შევძლებდით და ებალღებსაც განათლებასაც მისცემს და ყველაფერს. ხო? აგერ პირველი ზამთარია, როდესაც არც შეშაგვაკლია, არც ფქვილი, არც ჩასაცმელი და არც ბუტები. აბა, დიდი მადლობლები ვართ. სულ მინდოდა რომ ასე სახალხოდ მეთქვა, რომ მე ასეთი ადამიანი ჯერ არ შემხვედრია. ნეტა მთელ ქვეყანას ეგ პატრონობდეს. ნამდვილად, სამშობლოს უყურს და ადამიანებიც. მე მგონი ყველაფერი ვთქვით. ერთი წუთით მეტი დედიკო. ჩა? ახლა ვერთი. არაფერი გამოგვიჩა. ყველაფერი გვითქვამს, ხო? კარგი, დიდი მადლობა. ამას ინტერნეტში დავდებთ. რა გინდათ ახლა ბიჭო, რა გინდა? რატომ აკავებთ ახლა? აი, აიღო ზაზა ახლა რა შარსეზებს მო თუ რა არის მითხარი რა. ბიჭო, ბაზარი არ არის, ძალიან რთული რაღაცაა. ბაზარი არ არის, მე მომა. იქნებ შეძლო რაღაცნაირად და დაიკინო რა. ახლა მაგათი ცემა და მოძებნა და ეგ დუჟენიები გეხვეწები რა, ზუნდა არ გინდა რა. ო ეს გამოვეთია იმ სამსახური ხოლო თავზე დაფირე. რა გინდათ კაროჩი ხა ვერ გავიგე რა. ესე უნდა მიდარაჯოთ და რესტორან უნდა მატაროთ თუ რა გინდათ ბიჭო. პატარა ბავშვი ვარ თუ რა არის? საზუჩი. რა საპირებს შე? кай ხო ნუ. მოხსა მოხსა ხო. მეზანე მართ ეგივე და მინდამ რამის მომკლა. გადაგივლის ხო? რა გადამდის ბიჭო? თქვენ მართლა შიგ ხო არ გაგხთ ბიჭო? კაი ზაზა რა. შიგ რატო გაქვს მანო? აბა რა ვქნათ ეხა? ავიღოთ იარაღები და ჩავცხრილოთ ორივე თუ რა ვქნათ? კაი რა. ვაფშე როგორ მიმალავდით ბიჭო ამას? ვაფშე როგორ მიმალავდით მეთქი ბიჭო ამას? ბიჭო, მაშინ გაშორებული იყავი ზაზა და რა აზრი ქონდაც, ვა? რა აზრი ქონდა? ხო, რა აზრი ქონდა, ბიჭო, გაშორებული ცოლის ენის მიტანა რა არის რა? და რის გამო გამშორდა, ბიჭო, იმიტომ რომ ვიღაცა ყალე შეუყვარდა. ხო და ჩვენ არ ვიცოდით ზაზა, მაშინ არა, ბიჭო. რა იმ მომისმინეთ რა ერთ წამით.
ყველა შენ უნდა დამშვიდე რას. გასმადენა. მეფუტო ყველაფერს და დაიწყო თავიდან ცხოვრება. ხო, რა ზაზუშა. ესეთები ხდება და უარესებიც კიდე რა. რა ეგეთები ხდება ბიჭო? თქვენმა ცოლებმა რომ საყვარლები გაიჩინონ, რას იზავთ ბიჭო? რას იზავ მეთქი ბიჭო, გეკითხები, რას იზავ? მე დავიკიდებ ძმა. შენ ბიჭო მართლა შიქხო არა გაგეხა. ზაზა. მე აუტოპიტაცი. თუ გულის ოპერაცია მაქვს გაკეთება. ახა ნატო კაკაციას რომანის გამო მე მიწაში არ ჩავწვევი და მაგათმა მე იგულაო რა. ვერ მივართვი. მე მარტივაზე გადაგება არ ზრუნული მაქვს ისშენ. ხაზუშ, ბარში ბაზარი არ არის, ძალიან რთული სიტუაცია, აბსოლუტურად მისმის რა. მაგრამ იქნებ რაღაცნაირად შეძლოდა მოახერხო დამშვიდება რა. ანუ აი რა ვიცი რა დღეში 3-იან 4 ოჯახი ინგრევადო ტელევიზორს თუ უყურებ რა. რის გამო ინგრევა მერე? ბიჭო, რო გამშორდა ხმა არ მომიღე, ვეხვეწებოდი დაბრუნდი მეთქი. ცოლი რის გამო გშორდება ეს დედამოტყნული მნიშვნელობა არა აქვს მაგას? აქვს როგორ არა. რას გეუბნებოდა საერთოდ? რა უნდა ეხა? აბატიეო? О, апатио. Апати. Чем бичо мართლა шикхо არა? Заза. Апатио, бичо, ქრისტიანები ვარ ჩვენ. მე რა ვეხან ეროს უმიშლე მეთქი რა დამანებეთო. Зазуш. ბავშვი უნდა იფიქროლა. აი ესეთი არაფერი არ გააკეთო, ზაზუში რომ მე ამ ადამიანს, სხვა პატარა ადამიანს თელი ცხოვრება გაყვეს ეზა და ამახსოვდეს ბავშვს. და თვითონ თვითონ ერთი არ იფიქრა ბიჭო ბავშვზე, მაგ რა დაუძახვარც ვიცი ბავშვი. Сера, верба поте. Лео, ты да, а? Камей чале, а? Ина, тебе си халу, а? Тебе си чочле. Тебе красави чало. Она пери камедис. Ина мицолосас велапараке. Шемовилике. Даци агарафери агар утхе ицоде. Рава вакадрем, гедацвали рамес. საყვედურს კი არა, მოკითხვასაც ვეღაშო უთლი ალბათ. და კბილას არ უნდა რა. ხდება ის გოგო ყველაფერს, სულელი კი არ არის. სულელი ვიცი რა არა. მაგრამ დაკალე ვიყავს ამაგერო სულელი. ოუჯგიმია წადმები ზემო და ქაქანომენი ქანა რაცხა. ჭუიანი სახეები თვითონ. დამშვიდი რა. ყველაფერი კარგად არის. კარგი ვიდეო ჩაწერეს იმათაც. მეშინია დედა. ა? დაბრუნება არ მეინდომოს ბავშვა. არ მოინდომებს. კარგი ცხოვრებიდან ცუჩი წასვლა არავის უნდება. არა, ამასე. დედაზე ტკბილი არაფერი ამ ქვეყანაზე. და შეიძლება ტკბილი როგორ იყოლება ის ქალი? ეჯე მოგებლო დედაზე ჩემი სიცოცხლე ჩემი და ვარი დაწყნარება ის დედა ა აბა შენაირად ყველა სპირში რო უთხრა სათქმელი პარლამენტში კი არა ზესტაფონის საკრებულოშიც ვერ შევა ზესტაფონში თუ ვერ შეხვალ კორბაულში წაგიყვადე რა დღეშიდია მოკლედ ბიზნესის გაყოფა გადამრჩა მე რო უკვე მივხედავ ჩემ გამოსვლებს Good, good, good.
ჩაკუ. როგორ ხარ? აუ. გაიგაცნო. გაი საერთოდ მეგობრები, გიო, თეო და სალი. სიამონო. სიამონო. აუ ჩაკსაც. თქვა მოყარაბერ გაიცანით ერთმანეთი. What? ხავალ რაღაც მაღაზიაში ფული დამაკლდა, შაგუნდა მიმაკლდა და თან რაღაც სიმძა მოაყვა და კარჩო მაგარი ტიპია ძაა. არღი საქამაზე ლაპარაკია. მოი დაჭექი რა აქვს და მოვეწანე ხა სასმოს და რაღაც. მიერთვით და ჯო. ვინ სიხა მე საგიჟეთი მაქანა და ხა ეს მომისალე მაღაზიებში სასალოს. დრონ კომენდა ბიჯო. აი ეს საათი ვიდე. აი რამოდენიმე დღეა რა ჩატოლე ახალი მანდა. არ გინდა რა, არ მინდა საჩუქარი. რა მოხვედი უკვე საჩუქარია რა. შეიძლება ბებია ჩემი ბაზი გავიგე. მაგარი ცოტა ხოლმე. რა ბავშვი ბიჭი თქვენ კარგად იყავით და ეგ ჩემი საჩუქარია რა. მე კიდე იმენა ქალისანამ გარდაიცვლებოდა. არა და ტიპ შამიცხო 96 წელი და ყოველ დაბადების დღეზე სუ ბრილიანტებს შეკრები რა. ხან საყურე, ხან სამაჯური, ხან რა ვიცი. მაგრევანები ვიურებდი რა. აუ, კაი, მაშინ სახსოვრად მექნევა სუ რა. შეიძლება სენტიმენტალური ყოფილი ხარ ხო? რამდენი დღის გახდის დაცი? 25-ის. აუ, ყოველდღე მე 25 წლის ვიყავი, ისეთი მიხდებოდა ჩემსკენ. მოხავი რა, ახსოვს 25-ის რა გახდი, როგორი დაბადების დღე გქონდა? აა, სასაცილო ჩერეშჩუ რა. იტოში. ჩემო მეორე ცოლმა, ჩემი დაბადების დღეზე, იტო რა გაჩუქო რა. მე თავისუფლებო. დავე გაიგე. აჭედო ბიჭო, უცბა თამარა. დაიგუზა მაგარ ჩერეშჩუ და და წავიდა რა მოხია სახლი. და ურეკავე ხედა ველონები რომ მეთქი გაგიჟდი რასაკეთებ და საწახვედი ვერ გავგირა სასამშორდები მეთქი გაგიკაიფე რა და ხოდა ადექი და გაიკაიფე ბებიაშეს იზბები იზბებია ხო ბიჭო და ჩემი ზეგბებია ისეთი პონტია რა სვიტო თემა იყო ძალიან და ვაგინე რა იტოქში მაგრა ვაგინე რა და მე ვთქარი გაროჩენ დინა ხო იმით და დაუკიდე ყურები რა ის თავის პონჩი ფიქრობდა რომ მოვა საწავაო შემიგდებაო ეხლა თუ არაო მეორეო რა თავის პონჩი მე იმენა რომ დავიკიდე და დავიკიდე რა აი საღო რა აძლევდა შეგეძლოს ადამიანს ყოველს მოშორება ვაფშე მომალე ხე დუბოდა ზარალი საქმე რა თან ეგ მეორე ცოლი პირველი ცოლის მაგრამ იმენა შეხოდო მოვიყვანე ეგრევე არა მამიტი ხა რაში გაინტერესებს დაიკიდეთ ვაფშე აუ რა გაინტერესებს მოგვიყავე თან ყოლა გიცნობთ ლაცაიდა ვაკის მოჩი? არა რა ვაკეთაც კოკასგან გისვით ყველა. ხა. დაი, დავლიოთ რა. დავლიოთ. დავლიოთ. გრაფიკოთ ყველა. შეიძლება კოკაჟან გილოს რა დაბადების დღეს რა. და აზრ მოსვლას გისურვებ რა ზო. აზრზე მოსვლაში რას გულის ხო? ჰეტერო უნდა გავხდე. ანუ ამათიცი ამ შეგეირო ხა? ესენ ჩემ მეგობრები არ. ანინოსა თუ არა? ნიოსა მეტყარო ჰომოფობი. რაღაც. აა ვეცინება რა. არა, იმიტომ რომ ქალი ჰომოფობია არ გამიგიედო. დაჟი ჩიკა ჩემი ძო, ის უბიდალეს თვითონ მეგობრებს ასე თავი მახსოვს რა. აი ეს თავზარიყო დაჟი. ცხენია. აზი ხარში? რა მაგ სიტყვას ჩემ დაბადების დღეზე მაინც მოახსენებ. აუ, ეს თავის გონგებში. გეი, მაყობილი ხა? თავზარი ყო არ გვევასება კიდე ჩვენ რა. სნობი დედა მოთხმული. რა თავზარი ყო არც მე არ მევასება კაცო, ჩვენი წრეა რა. და რაღაცის პარტიოთ ხა ისეთი თემა. რაც მე იყოს, სიმოს გადარჩენილი, ავის. მაინც არა ვერ გავიკე, იცი? ჰომოფობი ხართ თუ არა? რა ვერ რა. აბოლშომ კიდე რა. ეს პაკარგია. მოდი დავლიოთ რა კიდე რა. ხო, დავლიოთ რა. ოღონ ახლა დილამდე გეუბაზრებ, ვიბაზრებ.
მაგრამ არ დაგავა ჰომოფობდე. არასა რა, გამიმარჯოს. გამის. ია. ერთ-ერთი ყველაზე კარგი დაბადების დღე ალბათ ჩემს ცხოვრებაში. კეთის ვერ პოულო ფერსად. და ის ყლე უნდა დავანგრეო. შენ მინდა რომ გამოვა. რა უნდა დაანგრიო შეჩემო? დაგიჭერენტო. ჩემ ყლეს თურს დამიჭერენ. ეგ როგორ უნდა შევარჩინო ბიჭო? შენ ამ მერაბა და დავითასავით მელაპარაკე. ბიჭო გამოყვები, მაგრამ არ მინდა რომ შარში გაიჩითო, გაიგე? მარტო წავალ თქვენი კარგიც მოუტყანს უყელეს. და წახვალ შეჩემო. ან რა მერაბა და დათოტო? რა ყოველას ეუბნები, მიდი ქეთისთან და გააიასნე რა. რას მეუბნები ბიჭო? ჩემ დას რო ვიღაცა მოეწონოს, დაждები და გააიასნებ? ხო, აბას როგზე წავალ შეჩემო? არა, თუ ყველგან ვიბადრე რომ უნდა დაუბრიდო და უნდა აუჩეხო, მე რა იასნა მომიწევს რომ აუჩეხოტო. მაგრამ ცუდათავა. შანსი არ არის ვერ ვაპატე. ტელეფონი გირეკავს შეჩემო. როლანდა. ჯო მე ვაფშე მგონია რომ ეგ ჯინაზე აკეთებს რა. უაზროდ. წეჩი. შენ რა ხშირს ბიჭო? ბიჭო ვაფშე ეგ თემა მე მაგრამ მეყლევება რომ იცოდე. მაგის გამოს როგზე არ უნდა წახვიდე. თან ხო ხედავ რა თემაც არის. ანი მექიმს ან ქეთის რამე რომ მოუვიდეს ეგრევე შენ მოგადგებიან რა. და ხო იცი მე არ უნდა დაიწყებს იმის გარკვევას ვინ დააშავა პირველმა და ვინ მეორემ. თავის დახალებს აღარ ელაპარაკებიან. ისე დამაჭვა თავზე. აუ, ამან ხო გამიტრაკარა. არ შეწამოიხა. ჩემთან ავიდეთ, დავლიოთ. ცოტას მოგეწევინე, პარიატკაში მოგიყვანო, ხვალე ვიფასოთ რა ვქნათ რა. არა, არა, უნდა წავიდე. სად მიდიხარ შეჭი? წადი, მაშინა მოკალი ორივე. მერე ჩაჯექი ციხეში და ვინ გაზრდის ნიაკოს? ან ნაირა რო გაიგეს მე ეგრევე გული რო დაარტყამს არიცი? არ გიფიქრია მაგაზე? რა მაგო ტვინი მოტყნა. უპასუხე შეჩემა ნერვიულობს კაცო. სადა? სადა ხარ ბიჭო? სად გავსკდი რე კითხო? გივიკოსთან ერთად თორ სვა? დამალაპარაკე გივიკო. რა იყო მე არ მენდობი? დამალაპარაკე კაცო, საქმე მაქვს. ხოროლანდი ბიძია. გივიკო. დამიგდიყური. ეგ არ გამოუშვა იცოდე. ან მე დამირეკე მანამდე თუ წამოვა. არა, არი დარდო, ჩემთან ავდივართ ახლა. ყველაფერი რიგზეა. კაიებ. წამო, წამო ახლა შეჩემო, შენ და ისეთი კარტოფილი უნდა შევაწოვინო, გამოყლევდე, წამო. ჭირშერზე მოწოდაზე მოდი. რა რამ ჭირშე ბიჭო, მართლა შეხო არა გახ. კარგი, აღარ უნდა ახლა ეს რატო გააკეთე და მე რატო უთხარი? გამოსავალი მომწევნოთ. მომე შოკოლადზე რომ მივწერე. მთელი დღე ამას იწახის. არ უნდა ახლა ჩხუბი. დიდი თმე ველაპარაკე ფასის. მე დათოთ. მე ბიჭებთან სადღაც წაიყვანეს. ხასიათზე მომეყვანთო. იქა თავარი არ წააქესო. კეთი, კეთი. საერთოდ არ იცნობ შენ კაცებს. ვის სიმართლე უთხრა და ვის ტყუილი არის? კაი, კატო, ნუ გაანერვიულებ რა. ხო ხედავ ისედაც რა დღეშია. ხო, პარალელ და ყობა და ვერ გადააქვს ეს ამბავი.